ძირბასო, გალბატონებო და ბატონებო, ჩვენ შოუში მორიგი სტუმრის დრო დადგა. გთხოვთ მივესალმოთ, ჩვენი სტუმარია ოპოზიციის ერთ-ერთი უპარტიო ლიდერი დავით ბაქრაძე. მოგესალმები დავით. მოგესალმები ნიკა, მოგესალმები. მადლობა რომ მეწვიე გადაცემაში სტუმრად, რომ მოიცალი ამოვიღე. ხო, ეგ. რო დამასაქმე მადლობა. ხო. არა, ისე ცოტა არ იყოს უხერხულ მდგომარეობაში ვარ. მე გთხოვე თუ გამონახო დრო მეწვიე სტუმრად, რომ თლად პარტიიდან წამოდი და დაშალი ამ ხელა პარტია თქო, არ მithხოვიე ნამდვილად. ახლა კი არა, ბარი-ბარში ვართ, რო იცოდე. გახსოვთ ბოლო ჯერ რო ვიყავი რუსთავი ორში. მეც გითხარი ვაში რომ ისეთი საცობებია ქალაქში, რომ რუსთავში მოსვლა ჭირს მეთქი და არც მე არ ვიფიქრია რომ თლათ არხიდან წამოხვიდა. დიზორში მოვიყვანდი შემდეგზე, მაგრამ ასე რომ ბარი-ბარში. კი ბატონო. ახლა კი დათო ბაქრაძე ექსკლუზიურად ფორმულასთვის და ნიკა არაბიძის შოუსთვის გულახდილად მოყვება თუ როგორ გაუსაძლის მდგომარეობაში იყო ევროპულ საქართველოში. ეს ახლა მჭირდება გაჭრისთვის. რო ამის მერე ერთი ყველას რომ დაინტერესებს ნეთერაყოფაში იყო და რაც გინდა შენ პასუხი ის თქვი ეს აქამდე გავჭრით და მერე იქნება პასუხი. აგა შედა ღმერთმა, თორე უკვე იქით-აქეთ ყურება დავიწყე რომ ფორმულას ლოგო ხო არის სადმე თქო, იმიტომ რომ რუსთავი ორი და რო წამოხვედი ვიცი და იმეჩი ხო არ გადმოხვედი. და ვიცი რომ დიღორში კი მოვედი და ეჭვი შედება რა სად ვარ მეთქი და კაია ფორმულაზე თუ არ ხო დავდივარ ფორმულაზე. ლოგო დამანახე. ისე და არ შეგეშინდეს ნამდვილად ფორმულაზე ვარ. კი. ესე იგი, ანუ დატოვე პარტია და წამოხვედი სრული სერიოზულობით რო ვთქვათ. კი. რატო არ წამოხვედოდი? რეიტინგი იმხელა გაქვს, პოლოკლუბები რო ვნახე, სოლო კარიერაც რო დაიწყო ახლა. არ იქნება პრობლემა. აი, ისტორიასაც რო გადავხედოთ, ახლა უამრავმა მომღერალმა ჯგუფური რო დაიწყო, მე სოლო კარიერაზე ჯონ ლენონი, ბონ ჯოვი, რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოვთვალო რა. კი, ეს ბიტლები ვიტყიდავი შალეთ, მაგრამ თლათ რაღა ჯონ ლენონს შემადარე, აგერ გეთქვა მაკარტნი დაბერდა ტკბილად კაცი და რაღა ლენონი გაგახსენდა, რაღაცა წამოვიდა და მოკლეს. არ გვიდა არა, სხვა შემადარე ვინ არის. სხვათა შორის ახლა, ვადევნებ თვალყურს, რა თქმა უნდა. და ეს, ხდება ასეც ახლა, ვიღაცა მოდის, ვიღაცა თქვენ ახალგაზრდებს უნდა დაუთმოთ ასპარეზზე. ევროპული საქართველოს ახალი გენერალური მდივნის მოწვევა მინდოდა სტუმრად. ვინმე კაკო ბობოხიძე ყოფილა ასეთი, მაგრამ რო დაურეკე მითხრა ჯერ რომ გავერკვევი ამ პოლიტიკურ სიტუაციაში რა ხდება, როგორ არის საქმე და მე გესწრებიო. მაინც ახალი კაკო ახალია კი ესე იგი ისტორია ხო იცი როგორ არის ისტორია წრეზე ტრიალებს ყოველთვის და ერთი წრე დაასრულა ისტორია და იგივე წერტილში მივიდა სადაც კაკო ახალი იყო 90-იანებში და ახლაც ისევ ახალია ახალი წრე დაიწყო კი პირველი თაობა იყო პოლიტიკოსების ისე მე როგორც მახსოვს ახლა ბავშვი არც მე არ ვარ და უფრო მეტი ხალისი და რაღაცა იყო 90-იან წლების განამარტო პოლიტიკურ ცხოვრებას, ზოგადად სოციალური, პოლიტიკური, ყველანაირი ხალისი, ახლა უფრო დაძაბულია. პარლამენტშიც უფრო ხალისი იყო, ეხლა რო ბოჭიდავები დაგდევედი, ისე კი არ იყო, ამოიღებ და გესროდა პირდაპირ და უფრო ისეთი ცოცხალი დებატები მიდიოდა უფრო, ხო და ზოგადად, ხა იმ პერიოდში მეც არ ვიყავი პოლიტიკაში, ხა ჯერ სკოლაში, მე სტუდენტობის დროს, მაგრამ ბევრი კურიოზი ვიცი 90-იანების და შევიძლია მოუყვე რადენიმე მაშინდელი ქართული სახელმწიფო როგორ მუშაობდა, ხო? ხმე იცით რომ მე საგარეო საქმეთა სამინისტროში დავიწყე მუშაობა და იყო ერთი ესეთი შემთხვევა 92-93 წელია და ერთ-ერთი ფუნქცია მაშინ ძალიან პატარა იყო სამინისტრო რა. ოღონდ ერთ-ერთი ფუნქცია რაც საგარეო საქმეთა სამინისტროს აქვს არის ის რომ სხვადასხვა სახელმწიფოებს მიულოცოს ეროვნული დღე. ანუ რო არის თქვა ამერიკის ეროვნული დღე უგზავნი ნოტას ულოცავ, საფრანგეთის დღე უგზავნი ნოტას ულოცავ. და ესეთი ეროვნული დღე იყო სამხრეთ კორეის.
და გააშანშალეს ნოტა, თან ისეთი აი ძალიან გულთბილი ნოტა და თან პატრიოტული ნოტა, რომ აი გილოცავთ და თავისუფალი ქვეყანა და თავისუფლება და აი როგორც ჩვენ კომუნისტური რეჟიმი დავამარცხეთ და ამ კომუნიზმის მარწუხებიდან თავი დავიხსენით, აი ისე უნდა დაამარცხოთ თქვენ ჩვენი ამერიკელი მეგობრების დახმარებით ის კომუნიზმი რაც ჩრდილო კორეაშია და აი ნოტა მოკლედ ისეთი გულიანი გააშანშალეს, სად გაუშვეს ოღონდ ჩრდილო კორეაში. ჩრდილო კორეა ხო? ჩრდილო კორეა რა ვარ ბირთული მას შეტევას გადარჩენილი. ზუსტად კიდე კაი მაშინ არ ქონდათ ეს რაკეტები ბომბი ვერ მოიტანეს საქართველოს უეჭველი დაგმობავდი და ჩრდილო კორეა რომელიც ეს საერთოდ არ აღიარებს სამხრეთს და იძახის რომ ეს არის ამერიკელების მიერ დროებით ოკუპირებული და ჩვენ ვართ კორეა და უნდა გავათავოთ იმათ რომ მიიღეს ნოტა ხო რომ ეს ერთი ამბავი ვიზიტებზე იყო კიდე ბევრი ისტორიები ერთ-ერთი ვიზიტი იყო ერთ-ერთი პირველი ესეც 93 წელია თუ არ ვცდები რა და შევარდნაძე ჯერ პრეზიდენტი არ არის სახელმწიფო მეთაურია და ვიზიტი აქვს ირანში და ნუ მაშინ ეს პერიოდია რომ ირანი არის ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი თავარი ოღონდ ეს ვაჭრობა რაში გამოიხატება რომ ირანული კერასინკები იყიდება საქართველოში მეტი აფერი არ იყიდება ის დროა ხო გახსოვს ორნაირი კერასინკა იყო მწვანე და წითელი ერთი იყო ეძახოდნენ ორ ფიტილიანი ერთ ფიტილიანი და აი მაგაზე დგას ძელი საქართველო რომ იმ კერასინკი თბება საჭმელს იმაზე იკეთებს იმაზე ჭამს ყველაფერი ლოგინში იწვენს ლამის ზამთარში. რამდენი წევრი ხართ ოჯახში? 4. მე და მამა და კერასინკა. აი ეს პერიოდია და მაგალითად ირანი არის მთავარი პარტნიორი და დიდი ვიზიტი აქვს შევარდნაძეს წავიდა ირანში ამ ვაჭრობაზე, ეკონომიკაზე, კერასინკებზე სალაპარაკოდ და მიიყვანეს ხა სასტუმროში დააბინავეს და ერთ-ერთი მინისტრი, ნუ არ ვიტყვი გვარს, იმიტომ რომ გარდაიცვალა ეს თავია და ხარბი და გარდაცვლზე პიროვნულად, მაგრამ ერთ-ერთი მინისტრი ჩამორბის 5 წუთში ქვევოთ სასტუმროს ფოიეში და ძახს რომ კაცო რა ნომერში შემასახელდა ვიღაცა ცხოვრობს იმ ნომერში დაკავებული არისო გაგიჟდა ჯერ ჩვენი პროტოკოლი გაგიჟდა როგორ დაკავებულიო მიიყვანა სასტუმროს ადმინისტრატორთან ის ადმინისტრატორი გათეთრდა რომ ხე ეს თუ შემეშალა თავს მომაჭრიან რომ აქ სასტუმარი შეუშვის სადღაც ირანში ხო ეგრევე მოვარდა უშიშროება ეუნებიან არა გამორიცხულია ბატონო როგორ არა ცხოვრობსო ეს უშიშროებას დაეჭვდა არა და ის ნომერი 10 ჯერ აქვს შემოწმებული ყველა ნახრეთში რაღაც მოსასმენი აქვს ჩაყენებული ჯუჯოკი ზუსტად იციან რომ არ ცხოვრობს მაგრამ ეს ახს რომ ცხოვრობს წავედით გაჩვენებთო და ეს ირანის უშიშროებას დაეჭვდა რა რომ იქნება ვიღაცა შევიდა ჩუბად და ან ტერაქტია რაღაცა ხდება გამოიძახეს გარედან ეს რევოლუციის გუშაგები მაგათ სამხედრო ფორმირება ის ერთი 10 კაცი შემოვიდა გარედან ფორმებში ეს ისლამური რევოლუციის გუშაგები ავტომატები დადგა ფეხზე მთელი სასტუმრო ავიდნენ ზემოთ ეს ნომრის კარებს დაარტყეს ალყა ეს ავტომატია ხალხი ეს უშიშროება ეს ადმინისტრატორი საწყალი და შევარდნენ ნომერში შევარდნენ და იხედებიან იქით-აქეთ და ეს მინისტრი შემოვიდა და აგერო ხო გითხარით რომ დაკავებულია დობერიო შეხედეთო საწოლზე აგერ ხალათი დევსო ქვემოთ ჩუსტებიო და აგერ კაც საჭმელი აქვს დატოვებული მაგიდაზე ჭამდაო თურმე რა ხდება სასტუმროში რომ შედიხარ ხო გახვედრებენ ხალათს ჩუსტებს და საპატიო სტუმართან და იქ რაღაცა ხიუსად მილეუსად გიდებენ მაგიდაზე მაშინ ახლა საქართველოში ვინიცოდა ჩუსტი სასტუმროში ისეთი ამბავი იყო ომი და უბედურება და სიმდელე და რო შევიდა დახვდა ხალათი ჩუსტები იქ რაღაცა ხილი თკბილეული და ცხოვრობს ვიღაც ავდომერში საჩემობიში და აი ესეთი ამბები ხდებოდა ხოლმე საინტერესოა გავაგრძელოთ ისევ თქვენი თემა რომ ამ წუთში უპარტიო პოლიტიკოსი ხარ კი ეს მოგწონს ამის ხაზგასმა უპარტიო ვარ კი ხო უპარტიო პოლიტიკოსია მე რაღაც უცნაური შეხამება ბევრი ვერ იგებს რაღაცა უთოხო ყარაულივით არის უპარტიო პოლიტიკოსი რა არის მაგრამ ესე ვარ ყველასთვის გასაგებად რო თქვა ანუ სპორტულ ენაზე რო გადავიყვანოთ ახლა ტრანსფერზე ხარ ანუ თელ საქართველოს აინტერესებს ახლა მე დარწმუნებული ვარ ეს ორი რამე ან შენ საიტახვალ რომელ პარტიაში და ან კვარაცხელია სად ითამაშებს კიდე ეს ორი ტრანსფერი ამ წუთში საქართველოში ახლა ყველაზე ხო კვარაცხელიას ჯვარი წერია რომ ჩემნაირ მდგომარეობაში იყოს მაგას და მართლა კაი პერსპექტივა აქვს იმიტომ რომ მილანი უყურებს იუვენტუსი უყურებს აუცილებლად წავა და მეაცი იტალიაში მოხუცის მოვლელად თუ წავა ოჯახში ტრანსფერზე ისრაში ვიდივარ იტალიაში ეს ტრანსფერს რაც შეეხება კარგ ქვეყანაში და სპორტსმენს აგერ ხო ხედავ მილანი და იუვენტუსის მწვრთნელები უყურებენ აკვირდებიან და მე მარტო სუსი მაკვირდება ვერ მოვიშორე ახლა რანაირ ტრანსფერზე ვარ იმალიუდა ყველაფერს ხო არა რატომ
შვენერი ისა გაქვთ რა წეგანაც საუბრობდი ახლა ამ ბოლო კვლევების მიხედვით ერთ-ერთი რეიტინგული პოლიტიკოსი ხარ საქართველოში მართალია მარტო კაცი ხარ მაგრამ რეიტინგი იმხელა გაქვს 64 პარტიას ეყოფა რო გადავანაც რო გავყოთ ხო კი ბატონო კი ხო ესე იგი გადავხედი ახლა შენ პოლიტიკურ წარსულს რაღაც გამოსვლებს შეხვედრებს გინებით არიგინები არილანძღები არც ერთ შეხვედრაზე არც ოფიციალური არც არცად ბოთლს ჭიქას რაიმე ასეთ საგნების სროლა არასდროს გისვრია ასეთი რაღაცა ამდენი ხანია უკვე პოლიტიკაში ხარ და ერთი მოჭიდავი არ ყავს ნაცემი და რატო ამ ხელა რეიტინგი გამაგებიე ამის ეშმაკი გამხა ვერაფრით ვერ დავადგინე რატო არ ვიცი რაღაცა ეს გამონაკლისი ამბავი რაღაცა ეთქვა მაკვირდებია როდემდე გავძლებ ასე და ხო არ ვიცი ისე ბოლო ამ კვლევებზე მინდა გავაგრძელო ბოლოს გაგასწრო ცოტა კახიკალაძე ხო 2%-ით გამასწრო პოზიტივში, მაგრამ სავაგიეროდ 2%-ით ნაკლები მაქვს ნეგატივი. ასე რომ ჯამს რო შეგრება ზუსტად ერთნაირად ვარ ვერ მასწრებს ხლა. ეს 2% შენაც ეს 2% ბოლო წამზე რატო გაგასწრო? თუ იცი აი ეს ვაშლიჯვრის ნაპრალი როა. ხო იცი ის ცემენტით რო მოავსეს ამან დაქრია უკან. ალბათ კი. ისე უნდა გამასწროს, აბა მე კაბინეტი აღარ დამჭა, რომ კედელი რო გაიბზაროს, დავსკოჩო მაინც და მაგას ამხელა ქალაქი აბარია, ამხელა ნაპრალი და მილიარდიანი ბიუჯეტი და 2 კი არა 62%-ით უნდა იყოს ჩემზე წინ და. მართალი ხარ კი ბატონო, მაგრამ ასე მაინც ახლა ხალხისთვის რო იყოს, უბრალოდ წაღანას ისტორია ხო მეორდება რაღაცა და ხო არ აპირებ ნაციონალურ მოძრაობაში დაბრუნებას. არა, ჯერ თლათ მაქამდეც არ შემოტრიალებულა, ასე რომ არ ვაპირებ, არა, მაგრამ ისეთი რაღაცები ხდება, რომ ნაციონალებში კი არა, მთელს ქვეყანას SNG-ში გვაბრუნებენ და ასე რომ რა იცი რა ხდება, რა იცი. ხო, რაღაც უცნაურად ტრიალებს ეს ამბავი. კი ბატონო, ნიკამელიას თემას მინდა შევეხო, ნუ სამწუხაროდ დატოვეს ისევ პატიმრობაში და როდის ათავისუფლებთ? ჩვენ ხო? ოპოზიციასაც ყოფს, ასე ხო, ჩვენ ოპოზიციას ყავს დაჭერილიო და ხო, ჩვენ უნდა გავათავისუფლოთ, სწორია, ოღონდ ვერ ვათავისუფლებთ, იმიტომ რომ გასაღები ჯიბეში უდევს მელიას. ხო, ამას ამბობენ და მელია რახან ციხეშია, გასაღების გამომტანი არ გყავს არავის, რომ გავათავისუფლოთ და ეს ოღონდ სერიოზულად რო ვთქვათ, აი ესეთი აბსურდი და ანუ რაც უფრო დიდი და აბსურდულია ტყუილი, გონიათ რომ უფრო დაიჯერებს ხალხი. ხო, ანუ ოპოზიციამ როგორ უნდა დაიჭიროს მელია, მათ ხელში არ არის პროკურორიც, მოსამართლეც, ციხეც, გასაღებიც, ყველაფერი მაგათ ხელშია. გამოუშვან თუ გამოშვება უნდათ, ხო? მის ხელშია ყველაფერი. ის ხელშია, მაგრამ ნუ აბსურდი. ერთ-ერთ კივნეულ თემას მინდა შევეხო, კიდე ჩვენი ქვეყნისთვის. დანიელსონი ჩვენ კივილია, ხო იცი? ესე იგი, ერთხელ, მეორედ, მესამედ შეხვედრებზეც იყო რა მაინტერესებდა, რა უნდა და რისთვის ჩამოდის, კერა, თუ ილანძღებოდა. შვედურად ილანძღება, თუ ქართულად ილანძღება, მე იმდენჯერ ჩამოვიდა გასულებული. თავიდან ვერ ვიგებდით პირველ ჩამოსვლაზე რაღაცებს შვედურად ამბობდა ხოლმე და მგონი ილანძღებოდა და ეხა უკვე იმდენჯერ არის დავყოფი რომ ქართულს ურევს ნელა და ვიგებთ რომ ილანძღება გადარეულია კაცი ეს კარგი. ანუ რომ ქართულად რა გინდათ ჩე გასულელებული რო ეს ახლა დანიელსონის ვიზიტი მარტო კიდე ოპოზიციის შერიგებას ეძღვნება ვითომ თუ ოპოზიციაც უნდა შეარიგოს. ხო, აი ხა ნახე როგორ გართულდა საქმე, ანუ ოპოზიცია და ხელისუფლება ხო უნდა შეარიგოს ერთმანეთში. ეხა ხელისუფლება ხო უნდა შეარიგოს ერთმანეთში, ეხა ეს გახარია რომ ცალკე გამოეყო კიდე. და ოპოზიციაც უნდა შეარიგოს კიდე ერთმანეთში, ეხა დაშლა რო ვიცი, ანუ ერთმანეთში უნდა შეარიგოს ოპოზიცია და ხელისუფლება და ოპოზიცია და ოპოზიცია, ანუ ძალიან გაურთულდა და შევიდა ახლა ვიცი გუში შესულა პრეზიდენტ მიშელთან და მოუყოლია ეს აბავი თქვენ რომ ესეთი აბავი ეკით რაღაც ოპოზიციაში გახერხილება აქეთ ეს გახარიას გუნდი გამოეყო ეს პოლარიზაცია მატულობს და ნუ ალბათ მომიწევს რომ კიდე ერთხელ ჩავიდე რომ შევხედო რა მდგომარეობა არისო და ნუ პრეზიდენტ მიშელს შეუხედია და რა ქნა თუ იცი გასწორდა წელში და დაიწყო გალობა
გიდა ჩადი გიდა თუ ჩახო ისერია ევროპარლამენტი ვეღარ გაიგო ხალხმა ვერაფერი ვინ ვისთან უნდა შეარიგო თავრობას ჭამს ოპოზიცია თავრობას ჭამს ისიმას ჭამს ეს ამაზე ვეღარ გაიგეს ვინ ვისთან უნდა შეარიგო და გასწორდა წელში და დაიწყო გალობა ეს გადარჩება თუ ნახა დანიელსონმა და გადაუთარგა ის აღარ ჩამოვა ის ჩახლართულის არა ასეთი კითხვა დამებადა ღმერთი თუ გწამთ ზოგადად პოლიტიკოსებს უმრავლესობას ხო კი მე წამს ხო მე არ გყავთ ნანახი და იმის იგწამთა ეს კაცი 6-ჯერო იყო ჩამოსული მიწები ერთ ხო შეიძლება რომ დაგვადგეს საშველი ხო ეს ადვილი არ არის რომ იწამო ხო იცი რაღაც სასწაული უნდა დაგანახოს რომ დაიჯერო და ხა ქართველები სასწაულში ძალიან წინწასული ერი ვარ ჩვენ გვეხერხება სასწაულები და ნელია რომ დანიელსონმა რამით გაგვაკვირვოს ხო ეხა მაგალითად ხო აი სასწაული რომ გავიხსენოთ რომელი აი მაგალითად ხა მაცხოვარმა 5 პურით რო 5000 კაცი განაძღო ეს ხო სასწაულია და ეხა ჩვენ თავრობას შეხედე 30000 ვაქცინით 3 მილიონ კაცს ცრის და კიდე იძახის რომ ხალხს არ უნდა აცრაო და უარეს სასწაული არ არის ეხა რა ითი უნდა გააკვირვო რომელი სასწაულით ეს ქვეყანა ეხა ხო ნამდვილად ხო ამიტომ რთულია შავდღეშია დანიელსონი ძალიან შავდღეში ან მეორე ხო ცნობილი სასწაული იესოსი წყალი რო ღვინოდ გადააქცია ნებისმიერ ოჯახში იმერეთში შედი შემოდგომაზე მაგას არ შვებია წყალს აქცევენ ღვინოდ პატარა ცოტა ჭაჭა და კაი კრანის წყალიზე და ჭის თუ არის მიცუდეს მეგობარმა ერთ-ერთ ჩვენს მეგობარზე ისევ რა ასეთი ნუ მეღვინეები არის რა ამათ მარას მე დავარქვი ქრისტეს მარანი რატო ყურძენი აქ არ მინახავს ვიტალიას ღვინო გამოდის და ესეთ სასწაული ასე რომ მე მგონი ძალიან ესეთი ძიმე დღეშია დანიელსონი ფიქრობს ახლა რა სასწაული გვაჩვენოს რა გვაჩვენოს ისეთი რომ და ვირთმუდოთ და დაუჯეროთ თელი ევროპარლამენტი მუშაობს ალბათ რითი შეიძლება რომ გავგვაოცოთ არ ვიცი იმედია რაღაცას მივახცევთ ესე იგი დავით ბატონო ესე იგი ინტელექტუალი ადამიანი ბრძანდებით განათლებული და ერთი ასეთი პატარა თამაში მინდა შემოგთავაზოთ რა კი ბატონო აი ასოციაციო ბანადა ვარქვათ ანუ რაღაც გავა ეკრანზე კადრები და რა ასოციაციას გამოიწვევს ეს ან ვინ შეიძლება იყოს ეს ან რა შეიძლება იყოს ან ასე ნუ ჩვეულებრივი თუ შეიძლება დავიწყოთ აბა ნახოთ აბა პირველი ჰუსეინ ბოლტი ზემოჯიათურელი ჩვენი ნუ ლეოპარდი და ფერარი ნუ აქ არის ნუ ახლა სისტრაფეა ასოციაცია ხა იუმორისტული არ არის მაგრამ ასოციაცია სისტრაფეა ცხადია კი ხო სამივე ხო სწრაფია კი მაგრამ ლარს ვერ დაეწევა ვერავინ ერთ-ერთი ვერ დაეწევა რა კი შემდეგი ვნახოთ ეს მე მგონი დანიელსონია ეს საწყალი რომ სრაგზითაც გინდა წადით თქვენი საშველი არ არისო იძახს არა ნუ სან მიახლობით ეგრეა მაგრამ ეს არის დავით ბაქრაძე თუ კაი საქმეზე მიდიხარ ჩვენ წაგვიყარა საით მიდიხარ რაგზით მიდიხარ გაგვაგებიე და ჩვენ წაგვიყარა შემდეგი ვნახოთ ეს გერმანიამ გახსნა ლეგალური დასაქმება ეგეც არის ვერსია მაგრამ ეს არის უკვე დანიელსონი თავიდან პატარა მოდი ჩამოვიდა მერედი და ახლა უკვე მოდის რამდენიმე ჯერა ახლა ტყემალი მიაკაკედა და სულ არ ვიცი რამდენ ხანს მოუწევს გაჩერება არის კარგი შემდეგი ვნახოთ ნუ ხო ნუ ეს ხა ეს პირველი ორი ერთად სამივე უფრო სწორად იმდენად ნაცნობია რომ არჩევნებზე ან გზა უნდა დაუგო ხალხს ან ფული მიცე რომ მოიგო ესე იქცევა ხდება ამდენი წელია და რაღაც ამდაგვარი იქნება აი ხედავთ ვიტო არის კარგი ღმერთმა მოგცეს საქმე განათლებულ ადამიანთან მაგრამ ჩვენ ცოტა სხვანაირი ეს ასოციაცია არის ბიძინა ივანიშვილს გაგვიჩნდა ესეთი ანუ ბევრი ფული აქვს ფული იშოვა არჩევნები მოიგო და წავიდა სად გაქრა შემდეგი ვნახოთ ხო, ნუ ეს ხა ეს კალაძის გზა არის, თუ ივანიშვილის გზა იყო. ხო, ასეთი ეს მივცეთ, ხო შეიძლება დიდი ფეხბურთი ითამაშა, ფულიც იშოვა,
და რაგე პოლიტიკოსი წამოწეკი სადრე ნორმალურად გინდა სადმი რა გინდა ამ ნაპრალში კაი შემდეგი ვნახოთ ეს ქუთაისი დავით აღმაშენებელი და თბილისი ხო ეს არა ეს სამი ანუ რაღაც ქუთაისიდან თბილისში ჩამოსული კაცი რო პირველი კაცი გახდა რაღაცა მაგაზე გაგდა ვიზე გაქვს მითხარი ეხა შენზე გაქვს ალბათ თუ ვიზე გაქვს მითხარი შენ რო ევროპული საქართველო დატოვე ეს დავით აღმაშენებელმა ჯერ კიდე როდის გააკეთა დატოვე ევროპული საქართველო ჩამოვიდა თბილისში კარგი შემდეგი ვნახოთ აუ ეს არ ვიცი ეს არის ირაკლი ღარიბაშვილი. მადლობა, დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა. კარგი, შემდეგი ვნახოთ. ოკეანე, ზღვა, ტბა და მდინარე. რთული, არ ვიცი, აბა. ეს არის ქართველი ხალხის შეკითხვა ზოგადად. რა წყალში გადავარდე? რომელ წყალში გადავარდე? რა წყალში გადავარდე? მოკლედ საინტერესო იყო ჩემი აზრით ეს კარგი თამაში იყო ძალიან, კი. ხო. მოკლედ რა ვიცი, ბატონო დავით, კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ გვეწვიეთ სტუმრად. და იმედი მაქვს რომ პოლიტიკურ მოღვაწეობას გააგრძელებთ და თქვენი ინტელექტი, გამოცდილება, განათლება ყველაფერი ჩვენს ქვეყანას წაადგება სასიკეთოდ და დიდი მადლობა ნიკა აწი არ მოგერიდოს როცა გინდათ ნებისმიერ დროს დამიძახეთ მეტი რაღაც საქმე მაქვს დრო მაგვავრავი დამიძახეთ და მოვაწყეთ და როცა გინდათ პრობლემა არის გავიხსენებ ისტორიებს ისე მე მოსულით მოვალ ისე მე მაინც იფიქრე სცენარისტის ვაკანსია თუ გაქვთ რამე მაინც რაღაცა ცოტა ხლა თქვა არ ვიარო მე რა იმედი ასე არ გაუჭირდება კი რა ვიცი როგორ ქართულ პოლიტიკას რომ თქვენ მოგიწვიეთ ჩვენთან სცენარისტად მოსვა რატო რამ გაყო პოლიტიკა და იუმორი ქართული ყოველ შემთხვევაში ძალიან ახლოს დგას ერთმანეთთან და იქიდან წამოვალ აქ მოვალ აქედან მე იქ დაბრუნდები და ესე არის კი ბატონო დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი დავით ბაქრაძე ბატონო და ქალბატონო მოკლედ ბატონებო და ქალბატონებო დღეისათვის სულ ეს იყო მე საუკეთესო სურვილებით უნდა დაგემშვიდობოთ უბრალოდ აქვე მინდა შეგახსენოთ რომ ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს საღამოს 10 საათზე ფორმულას ეთერში შევხვდებით კარგად ბრძანდებოდეთ